აზრის ჩამოყალიბება ბისკენ გვიბიძგებდა. Მაგრამ თავარი აქ გახლავთ ერთი რამ, თუ კი აქ საქმე გვაქვს იძულებასთან, რა ტიპის იძულებაზე იყო საუბარი? ანუ რის ნაცვლად აიძულეს საქართველო რუსეთმა, რომ ამ დეკლარაციას მიერთებოდა? მოგეხსენებათ, რამდენიმე დღის წინ რუსულ მედიაში გაჩნდა განცხადებები, სადაც რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე კარასინი ამბობს, რომ ამ შეთანხმებას 2017 წლის დეკემბერში მიაღწიეთ მხარეებმა და ერთი მთავარი ფიგურა ასევე ჟენევის ფორმატის, ეს გახლავთ ამერიკის შეერთებული შტატები, და თუ ვინმე მიცის რა ტიპის დეკლარაციაზეა საუბარი და რატომ უერთდება მას საქართველო, რა თქმა უნდა უპირველესად უნდა იცოდეს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. მე ძალიან მინდა ვიცოდე სწორედ ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია და თქვა იგივე ჟურნალისტებს, რომ მიემართათ.